მოგესალმებით, მეგობრებო. გუშინ თქვენ უშუალოდ ვოისმინეთ მესხების შესახებ ინფორმაცია, ისტორიული ექსკურსი, გაიგეთ მეგობრებო სხვადასხვა მახასიათებელი ამ ხალხის, რამდენიმე ისტორიული მოვლენის შესახებაც დაწვრილებით მიიღეთ ცნობები. დღეს უკვე ის, რაც ვიხილეთ, შეგვიძლია ის, რაც წავიკითხეთ, რაც გვითხრეს, რაც მოგვიყვნენ, შეგვიძლია უკვე უშუალოდ ჩვენი თვალით ვნახოთ და ჩვენი თვალით დავაკვირდეთ ამ ყველაფერს. რაც მთავარია დღეს, ანუ მოკლედ, რას ნიშნავს ეს, ჩვენი თვალით დავაკვირდეთ? დღეს ჩვენ ნახავთ შესაბამის ფილმს, კავკასიური სახლის მიერ გადაღებულ ფილმს მესხების შესახებ. ჩვენთვის დიდი პატივია და დიდი, ასე ვთქვათ, შესაძლებლობაა, განძია ერთგვარი ის, რომ ამ ფილმის ავტორი, ვინც უშუალოდ მუშაობდა ამ ადამიანებთან, უშუალოდ კავშირი ჰქონდა იმ ხალხთან, ვისაც თქვენ ფილმში ნახავთ, ანუ ამ ადამიანს მოუსმენთ, ამ ადამიანისგან გექნება შესაძლებლობა, რომ მიიღოთ კიდევ დამატებითი ცნობები, რაც ფილმში არ მოხდა. მოკლედ, დღეს ჩვენ ნახავთ მესხების შესახებ ფილმს და ჩვენი ძვირფასი ბატონი მიხო ბეროშვილიც აქ არის, ვინც ეს ფილმი გადაიღო და გექნებათ კითხვების დასმის შესაძლებლობა, რაც ამოწურავს, მე ვფიქრობ, ძალიან ბევრ საკითხს. აქვე მე მოკრძალებით ვიტყვი იმასაც, რომ ძალიან დიდი, ეხლა ამ გადმოსახედიდან ძალიან ადვილია საუბარი, რომ ვიღაც იბრძოდა მესხების უფლებების დაცვისთვის და ასე შემდეგ, მაგრამ მაშინ ეს იყო ურთულესი ამოცანა და ბატონი მიხო იყო ერთ-ერთი ის მოქალაქე, რომელიც ძალიან დიდი შრომის, ძალიან დიდი ბრძოლის, ძალიან ბევრი ფიქრის ფასად ცდილობდა მრავალგზის დევნილი და მრავალგზის შევიწროვებული ხალხის ინტერესების დაცვა. ხანდახან ეს ბრძოლა მოითხოვდა კონფლიქტს მეგობრებთან, ახლობლებთან, საკუთარ თანაქალაქელებთან, ყოფილ თანამოაზრეებთან. შეიძლება აი ამ ბრძოლას მოეტანა ადამიანის გარიყვა, ადამიანის მარტო დარჩენა პრობლემის წინაშე, მაგრამ ბატონი მიხო და სხვები, აი იმ მოძრაობის წევრები, აი ამ გარიყვის, შევიწროვების, მარტო ყოფნის საფრთხეს არ უშინდებოდნენ და მართლა ხმალამოღებული იცავდნენ მესხებს, ცდილობდნენ მათი ინტერესების დაცვას. ხანდახან ამ ადამიანებისთვის, ბატონი მიხოსთვის, ქალბატონი ნაირასთვის, ქალბატონი თამარისთვის და სხვებისთვის საკმარისი იყო, რომ მესხებისგან, ყველაზე მცირე ჯგუფისგან მიეღო მხარდაჭერა და მათგან მიეღო გამხნევების სიტყვები და მთელ საზოგადოებას, რომ ისინი სამიზნეში ამოეღო, ეს არ ენაღულებოდათ ხოლმე. მთავარი იყო, რომ აი ამ ყველაზე ჩაგრულ და გარიყულ ჯგუფს დადგომოდნენ გვერდით. დღესაც არიან ჩაგრული ჯგუფები, მცირე თუ მრავალრიცხოვანი, მაგრამ ზოგიერთი ჩაგრული ჯგუფის დამცველები არიან ძალიან ისეთ ელიტურ მდგომარეობაში და ზემოდან ქვემოთ საუბრობენ, ზემოდან ქვემოთ რაღაცებზე მიგითითებენ და ასე შემდეგ. და აი ბატონი მიხოს ეპოქა მაშინ, როცა მესხებს იცავდნენ, იმით განსხვავდებოდა, რომ მაშინ ვიღაცის დაცვა არნიშნავდა პრივილეგიას, არნიშნავდა, რომ ზებოდან უყურებდა ვიღაცას ან ასე შემდეგ. ეს პირიქით ნიშნავდა სწორედ ბრძოლის შუაგულში ყოფნას. და დიდი მადლობა ბატონო მიხო ამ ყველაფრისთვის. მივესალმოთ თელავს, გორს, ქუთაის, ზუგდიდს, გურიას, საქართველოს სხვა მხარეებს და ვთხოვოთ ბატონ მიხოს 10 წუთიანი შესავალი სიტყვა, შემდეგ ფილმი ვნახოთ და შემდეგ ბატონი მიხო, დარწმუნებული ვარ, ამომწურავად გაცემს თქვენს კითხვებს. ვთხოვთ ბატონო მიხო. მადლობა ლევან, ამდენი დამსახურება შეიძლება არ არის, მადლობელი ვარ ასეთი წარდგინებისათვის, მაგრამ სადროდესაც ჩვენ მოგვიწია ჩვენ მეგობრებთან ერთად თქვა ამ თემასთან შეხება და ყოველთვის მე გულშემატკივარი ვიყავი სხვებთან ერთად, ამას წინ უძღოდა ძალიან ბევრი ადამიანების მუშაობა, რომელთაგან ზოგიერთი დღეს ცოცხალი აღარ არის. ეს იყო ბატონი გურამ მამულია, ქალბატონი კამილა კორინთელი, ალბათ ცოცხალია, მგონი მოხუცი ქალბატონი, ქალბატონი შურა თევზაძე, ომას ჩხეიძე, რომელიც ბორჯომში ცხოვრობს და სამწუხაროდ ბოლო ხანებში ის აღარ არის კარგად და ის აქტიური ვერ არის, რომელიც უდიდესი გულშემატკივარია
შემოდგივარი იყო ძალიან ბევრი ადამიანი, თვითონაეს ხალილ გოზავიშვილი, კლარა ბარათაშვილი, მისი ძმა მარად ბარათაშვილი, ესეთი გვარის მატარებელი ხალხი არის და ეს ქალბატონი ნაზირ ვაჩნაძე, რომლის ციგნით თქვენ გუშინ მოგეცით, აი ამ გვარის მატარებელ ხალხში შექონდათ ეჭვი, რომ არიან თუ არა ქართველები და ეს ჩვენი თურქული ურდუების შემოვლა და ასე შემდეგ. აი ამ ადამიანებმა დიდი წვლილი გაიღეს და ზოგიერთები აი ფაქტიურად ამ საკითხის ხელვასა და მას შეეწირნენ კიდეც. მე რამდენი შესავალისთვის რაც გამოყოფილია დრო ისეთ რამე ვიტყვი, რომ მე თვითონ ფილმზე უფრო მეტად ვისაუბრო და თვითონ თემაზე უკვე დღეს როგორი სიტუაცია ამასთან დაკავშირებით. ეს ახლა ისტორიას აღარ მოყვები, როდის გადაასახლეს ამაზე გუშინ შვენიერი კიდევ ერთხელ მალუამი და გადავხატო მაიას, რომ ძალიან კომპაქტურად, ძალიან კარგად წაიკითხა მოხსენება და ბევრი საინტერესო ინფორმაცია მოვაწოდა. 70-იან წლებში ეს მოძრაობა წამოიწყო ორმა ქართველმა პატრიოტმა, უფლებათა დამცველები იყვნენ მაშინ, საბჭოთა კავშირში ძალიან რთული თემა იყო, ვინმე ამაზე ეფიქრა, ეს იყო მერაბ კოსტავა და ზვიად გავსახორდია. ეს ისტორია უნდა იცოდეთ. და მაშინ შედგა, ჯერ რა თქმა უნდა შორს არის ეს ფერღანის მოვლენები და აი ამ ადამიანებმა დაახლოებით 70 ხელმოწერად, მაშინდელი ცნობილი ძალიან ღვაწმოსილი ადამიანებისგან შეაგროვეს ეს ხელმოწერა. ნიკო ჭავჭავაძე იყო, ლალი ჯავახიშვილი, სხვები თუ კი ვინმეს ჭკუა მოეკითხებოდა და აი ამ ხელმოწერით დააგზავნეს პეტიციები, მთავრობაში შეიტანეს და ასე შემდეგ. სადაც ისინი ითხოვდნენ ჩვენი თანამემამულეების, ჩვენი მაჰმადი, მე ეს სიტყვას ვიხმარ ხოლმე, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში სწორია, როგორც ლევანია ოსუპრიანია, რომ უფრო მესხები არიან და მესხებად მოიხსენიოთ, მაგრამ ახლა უამრავ დოკუმენტში უკვე მაინც შესულია და ამიტომ მოვიხსენი, რა თქმა უნდა, სრულიად წინააღმდეგე ვართ თურქი მესხად მათი მოხსენიების. ხო და აი ამ მას გარკვეული რეზონანსი მოხვა და თქვენ წარმოიდგინეთ ასე ბევრჯერ აუგად ხსენებულ სხვადასხვა მიზეზების გამო შევარნაძემ მოახერხა, რომ 80-იან წლებში რამდენიმე ასეული ოჯახი, 700-მდე პიროვნება, გუშინ აღარ მახსოვს 700 ოჯახი ვთქვი თუ 700-მდე პიროვნება, ჩამოასახლა ნასაკირალში, ოზურგეთის რაიონში, სოფელი იანეთია აქეთ იმერეთისკენ იქით და ესე დასახლდა, ცხოვრობდნენ და ნელ-ნელად ძალიან ინტეგრირდნენ ჩვენს საზოგადოებაში, მოსახლეობაში და ძალიან მშრომელი და კარგი ხალხი იყო. მე ეს ამბავი გაჩერებული არის და მე მოხდა ეს ისეთი რეზონანსული იყო მათი დაცვა, ესე იგი გუშინ ლევანმაც თქვა და მაიამაც თქვა, რომ ესეთი დათმობის მერ, ეგრეთ წოდებული დათმობის მერ, რაც ხრუშჩოვმა სტალინის კულტის დაგმობის მერე რო დაიწყო, ბევრი რეპრესირებული ადამიანი, ჯგუფები, ხალხი დააბრუნეს უკან, მათ შორის ეთნოსებიც, ყარაჩაელები, ბალყარელები, ჩეჩნები, ასე შემდეგ. ეს ჯგუფი და ეს ჩვენი მესხები აღარ დააბრუნეს. ესე იგი ერთ-ერთი ფილმი მახსოვს, რუსული ფილმი, იტალიელების არაჩვეულებრივი თავგადასავალი, ძალიან კაი ფილმია და კომედია, მაგრამ ერთ-ერთი იტალიელი იძახის, რომ ყაჩაღები არიან და მილიონების გატაცება უნდათ და ვერანაირად ვერ აიყვანეს, ერთი ყვირის, რომ მაფია ბესმერტ, მაფია უკვდავიაო რა. აი ასეთი თქვა მინდა, რომ ცარისტული, აი რეჟიმიდან, მეფის, რუსეთიდან მოყოლებული საიდუმლო სამსახური და მერე ეს შინსახკომი თუ კაკები და ახლა ფსბ რომელიც არის, ეს არის სახელმწიფო სახელმწიფოში და ჩვენგან განსხვავებით, რომელსაც დღემდე არ აქვს რაღაცა შორს გაწელი რამენაირი პოლიტიკა, აქეთ მიმართულებით იქნება ეს კავკასია თუ რაღაცა, ყოველთვის ჰქონდათ ეს ველიკო ძერჟავული, დამპრობლური და ამიტომ ყველაფერი
დიდი ხნით ადრე იყო ვინიცობა ასეთ შემთხვევაში, ასე იქნება და ეს დაყოფა რომ სხვადასხვა რესპუბლიკებში სხვადასხვა ეთნოსები, ავტონომიები, ავტონომიური ოლქები, ეს წინასწარ იყო ჩადებული. და ესეც წინასწარ იყო გათვლილი მათი არდაბრუნება. ასე ვფიქრობ, ასე ფიქრობს ბევრი. და ნუ მიჩუმათებული იყო ეს საკითხი. მოხდა მერე ეს ფერღანის ტრაგედია. და დააციოკეს იქ გადასახლებული თავის დროზე ჩვენი მესხები, რომლებიც პირველად მათ ააშენეს სოფლად განსაკუთრებით, სახლები, ორსართულიანი სახლები, მოჰყავდათ მარწყვი, ყველაფერი ძამშრომელი ხალხი, სადაც დასახლდა ყველაფერი ააყვავეს. ეს შინაგანად ეს აზიური დამოკიდებულება, ეგ სიზარმაცე იყო თუ რაღაც სხვა იყო რაღაცები, ამას გაშურიანებს, ამას უბიძგეს მერე ასეთი მოვლენებისაკენ და უამრავი ადამიანი დაიხოცა მაშინ. არც მაშინ არ შემოუშვეს. რაღაც ნაწილი შემოვიდა და ეს 99 99 წელს უკვე. და რატო დავიწყე თავიდან გავსახურდიათი და კოსტავათი. მოხდა ისეთი რამ, რომ სრულიად მოულოდნელი, რომ ისინი, ვინც კინახავ ნობელის პრემიაზე წარადგინეს ასეთი როგორც უფლებათა დამცველები, ამის გამო მესხებს რო ისავნენ და რაღაცას, ეს ადამიანი კარდინალურად 360 გრადუსით შემოტრიალდა და თქვა რომ პირველმა რომ ეს არის არაქართველები, ესენი თვათ გადაარჯულებენ საქართველოს, ძალიან ბევრნი არიან და ასე და ესე იგი თურქული შემოტევა იქნება და ასე შემდეგ და ის მცირე ჯგუფები, რომლებიც აქეთი ჩასახლდნენ გორის რაიონში, სოფელი ბრეთაში, ცხრამუხაში, ხელ აქაც დაარბიეს უკვე. უკვე ეგრეთ წოდებულმა ზვიადისტებმა და დაამღრიეს დიდი სისასტიკით. ერთი ქალბატონი იქიდან გამოქცეული, მე ნაირას ყავდა შეფარებული სახლში, მე და თავნიკოს ხარძეც მიქონდა ხოლმე რაღაცა და მე ის ქალი ჯგუიდან გადაცდა. ესე იგი, განუზომლად დიდია ამ ხალხის ტრაგედია და გუშინ ამის თაობაზე ითქვა. ეხლა უკვე მოდი საკითხი, რომ რა უნდა მოვიმოქმედოთ, როგორ უნდა ან ვინც არიან ისინი, როგორ უყურებენ ამ სიტუაციას, როგორ გზნობენ თავს, ან რა დამოკიდებულება აქვს საკითხის მიმართ, რომ უნდა ჩამოვიდნენ სხვები თუ არ უნდა ჩამოვიდნენ, ან კანონთან დაკავშირებითაც. აი ამის შესახებ უკვე უფრო მეტი ლაპარაკი მოგვიწევს თუ კითხვები იქნება და ნახოთ ფილმი. ამ უსამშობლონი ქვია, უბრალოდ მინდა გითხრათ 2-3 სიტყვით, რომ ქონდა ერთი ძველი კამერა, მაშინ დიდი კასეტებზე ვიღებით ხო და სხვათაშორის არ იყო საშუალება, ესე იგი ჩენი ინიციატივა იყო მარტო ვიარე 3-4 დღე, მაშინ მესხე ჯავახეთში, ახალციხეში, ახალ მაშინ აწყურში, სოფლებში და ვიღაცებს ხვდებოდი, საუბრობდი და ვიწერდი. მასალა ძალიან ბევრი იყო და რაც თავარია ეს წიგნი, რომელიც თქვენ გაჩუქეთ ნაზირ ვაჩნაძის თავგადასავალი, ეს მთლიანად შემი ჩანაწერიდან იყო დაახლოებით 16 კასეტაზე ჩავიწერე მისი საუბარი, რომელიც მერე მე დიქტაფონზე გადავუწერე ხმა და მერე მან გაშიფრა და ეს წიგნი შეიქმნა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო. უაღრესად საინტერესო ადამიანი და უდიდესი პატრიოტი ამ სიტუს ყველაზე საუკეთესო გაგებით. და ნახავთ. ეხლა ნახოთ ის ქალბატონის ჩანს და აი ნახოთ და მერე ვისაუბროთ. ეს ჩაულებრივად კარგად ვისაუბრო და არ მოგერიდოთ არანაირი კითხვებისა. იყო არაბეთროს ევან მეფე ღვთისაგან სვიანი, მაღალი უხვი მდაბალი, ლაშქარ მრავალი ყმიანი, მოსამართლე და მოწყალე, მოჭმული განგებიანი, თვით მეომარი უებრო, კვლავ მოუბარი ყმიანი. ეს ორი გოგონა, რომლებიც ლექსებს კითხულობდნენ ქართულად, არის მამუკა ხოციშვილის შვილები, არაჩვეულებრი გოგონები, ახლა სტუდენტები არიან და ძალიან წარმატებულები და მამუკა ხოციშვილია, რომელიც დღეს ახალციხეში ცხოვრობს და დიდი წვალების, შევიწროებისა და ყველაფრის და მიუხედავად ძალიან ბევრ საკეთებს, რომ დაეხმაროს. არიან ახალგაზრდები ჩამოსული სხვადასხვა რესპუბლიკებიდან, აზერბაიჯანიდან და ცდილობენ. აი ჩვენმა წინა ციკლის მენელმა ნინო ბედოშვილმა პატარა ჩანახატი გააკეთა, როდისმე მაგის საშუალებას თუ გაქნება ვნახოთ და ესაუბრა შეხვდა მათ. მშვენიერი ახალგაზრდები არიან საერთოდ, მათთან შეხვედრა ერთი სიამოვნებაა. აქაც ცხოვრობენ, გლდანში არიან,
ბევრი არ არიან, მაგრამ აი ეხლა ერთხელ მე მქონდა თავრიკო ჩიქოვანთან მასში, მაშინ მაესტრო ახალი ის იყო და მქონდა ამ თემაზე შეხვედრა მაჰმადიან მესხებთან და მე და სანდრე ხოზრევანიაძე ვიყავით. Ну, საუბრობით ამ თემაზე და ну, რა ვიცი, რაც შემეძლო ვაში საუბროვით და ქართველ ისე სულ იმაზეა, აი თლიან თუ არა თავს ქართველებო. მე უთხარი რომ როგორ არ თლია მეთქი და უპირველესი დამახასიათებელი ის არის მეთქი რომ ესე ხოსულ პატარა ჯგუფია ჩა ესე დაქსაქსულებულია დაქსაქსულები არიან ერთმანეთთან რაღაც სულ კამათობენ ცალცაკე გაერთიანებები აქვს საერთო კოორდინაცია არ აქვს რა ჩვენთვის ყველაფერი აი როგორც ერთ იმაში მოცემულია მათი ავიანტი ხასიათი და სამწუხაროდ ეს არის ჩვენ აი წეღა კონფერენცია ვაჩვენე და ძალიან ბევრს აკეთებდა კავკასიური სახლი ამიმართულებით. მე რადგანაც გაჩნდა თავთავიანთი არასამთავრობო ორგანიზაციები მივეცით რომ მათ ჩვენ ყოველთვის ზათვიყავით დასახმარებლად, მაგრამ თვითონ რო ემუშავათ უფრო მეტი. რაღაცნაირად კანონით შემოვიდა ავი თუ კარგი და რაღაცა, მაგრამ აი ეს საკითხი მაინც არის ძრის, არის ის შენელებული. რა თქმა უნდა, ის ურდუები აქ არ შემოსულან და ძალიან ცოტანი არიან, მაგრამ მთელი მარტო კანონის ხარვეზიანობაზეც არ არის ლაპარაკი. ლაპარაკი იმაზე, რომ ხო თანახმანი არიან, ესე იგი ვალდებულება ჰქონდათ ევროსტრუქტურების მიმართ, რომ თქვათ ეს ხალხი დაებრუნები და უკან. სინამდვილეში ყველანაირად ცდილობდნენ და ეხლა ცდილობენ რომ ხელი შეუშალონ უკან დაბრუნებაში. ეხლა ნახეთ მეორე მხრივ რა ხდება. აზერბაიჯანის ჩვენ ხო გვინდა რომ დაბრუნდეს, ჩვენ არ ვაბრუნებთ უშლით ხელს. მათ უნდა წამოდეს აზერბაიჯანის მხარე ყველანაირად ცდილობს რომ არ გამოუშვას იქიდან. რატო არ უნდა რომ გამოუშვას? აი თამრიკო არის მათ დასახლებებში დამყოფი. სადღაც მარილიან მიდრებში დაასახლეს იქიდან ფერღაინიდან გამოქცეულები. მეორე დღესვე დაიწყეს დრენაჟების გაკეთება მინდორში და რაღაცა და მოკლე ხანში ძალიან კარგი მოსავალიც მიიღეს, დაიწყეს ახლების შენებლობა. სახელმწიფოსთვის ქმნიან დოვლაც. აძლიერებენ დემოგრაფიულად, ყველანაირად. კიდევ მეც გეტყვით, როდესაც ასევე ფერღაინიდან გამოქცეულები ჩავიდნენ და დასაენ კრასნოდარის ხარეში კაზაკების გარემოცვაში ორ წელიწადში ორ სართულიანი სახლები წამოჭიბეს. იმ წუთშივე ჩაავლეს ხელი რა უნდა მოეყანათ, რა უნდა გაეყიდა და ისო ფხარს დადგნენ. ის მათ კაზაკებს თავიანთი ისეთი ხატები და რაღაცები გადაუდგნენ წინ და დაიწყეს შეურაცხყოფის მიყენება, ფიზიკური გასწორება და ამ მათი უფლებების გამო 10000-მდე ადამიანი ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ასე მასიურად, კომპაქტურად აიყვანა და წაიყვანა გადაასახლა ამერიკაში. ჩაასახლა მასვის სასურველ ტერიტორიებზე და თუ იქ მაგალითად მოქალაქეობა ეს მინიჭებას უნდა გაცილებული დრო ორჯერ უკვე მოკლე ხანში მისცეს მოქალაქეობას, იმიტომ რომ არიან ძალიან მშრომელები და პრაგმატულად აზროვნებს ეს ხალხი. სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე აზროვნებენ აზერბაიჯანელებიც, ამერიკელებიც და სხვები და სხვები. აი ეს ერთადერთი, რომელიც ჩვენს ვართ ესეთი გაჯიქებულები, რომ აი ეს არ მოვიდეს და ეს ბაცილა, ეს ესეთ განწყობილები, ნაციონალისტური როლებიც არასოდეს არ ყოფილა ჩვენი იმისთვის დამახასიათებელი, რომელიც გაჩნდა 90-იან წლებში და ძალიან ღრმად გაიდგა მართალი გითხრათ ფესვი, მე არც მეგონა. და აი დღეს ხშირად ხდება ესეთი ძალიან მწარე რეციდივები. აი ესეთ მდგომარეობაში არიან ჩვენი ღირსეული თანამემამულეები, მესხები. და რა ვიცი და სულ ყოველთვის რატო ვაპელირებთ იმაზე რომ გუშინაც თქვი რომ განათლება და ცოდნაა საჭირო და ინფორმაციის ქონა ამემართულები და ეხლა რაღაცნაირად პირმოთენეობაში ნუ ჩავამართოთ ბავშვებო მაგრამ სულ იმას ვიზახი რომ ახალ თაობას, ახალ გაზდებს, აი რომ საიდანაც მოდის დიდი ენერგია, დიდი ის სიმართლის ზალით მოდიან რაღაც არა, აი ამ ახალგაზრდებს შეუძლიათ, მაგრამ აქაც იმისთვისაც უნდა იყოს მზად, რომ ასეთი მოქმედებებისათვის ძალიან ბევრი წინააღმდეგობა შეხვდებათ, ან შეურაცხყოფა შეხვდებათ. ახლა აგერ ჩვენი მეგობარი, ჩვენი ახლობელი
Levani ძალიან ხშირად გამოდის სხვადასხვა ეთერში, სხვადასხვა პრობლემებზე. Მას შეუძლია იყოს ერთი რომელიმე საკითხი, ერთი რომელიმე მეცნიერული მიმართულება დადგეს, იკვლიოს. როგორც იტყვია, აქ ავდგევარ და სხვანაირად არ ძალმიცოდა. არ შეუძლია, როცა უსამართლობას ხედავს და ამაში ერევა. სასტიკი წინააღმდეგობა შეხვდა, თავდასხმების ხერხი გახდა, აქედან შეურაცხყოფელი უტვინოთ, უსაგნოდ, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არის. სხვანაირად კიდევ არ გამოდის. არ გამოდის და რა ვიცი, ვფიქრობ, რომ ახალგაზრდებს მაინც მეტი შეუძლიათ, მეტი ბევრი დრო აქვთ წინ რაღაცა და არ ვიცი, აი ესეთი მდგომარეობა არის. ეხლა თუ პირველ რიგში შეკითხვებს მომცემთ, ჯობია რომ იმის ამ უფრო ესე ვისაუბროთ, ვიდრე მე რაღაც მოყვე. მანამდე მე უბრალოდ ერთ акценტს დავამატებ ამ ფილმს. უკვე მესამე წელია მე ქალბატონ თამართან ერთად მუშაობ და მესამე წელია ჩვენ ვაჩვენებთ ამ ფილმს, ყველა ნაკაც ვაჩვენებთ ამ ფილმს და ამით გამოხატავთ ჩვენ პასუხისგებლობას, რომ აი ამ თაობამ, რომელსაც მე და თქვენ წარმოადგენთ, ეს ამბავი არ დაივიწყოს. შეიძლება მეცხები მიმოიფანტნენ, შეიძლება ძალიან ცოტანი დარჩნენ, შეიძლება ძალიან ცოტამ შეინარჩუნა იდენტობა ამ ეტაპზე, ქართული, ძალიან ცოტას აქვს სურვილი აქ ცხოვრების შეფარდებითია ყველაფერი, მაგრამ ეს პასუხისგებლობა, ეს ცოდვა, ეს საშინელი გამოცდილება, რომელიც ჩვენს ქვეყანას და ჩვენს საზოგადოებას აქვს, არ უნდა დავიწყოთ, იმიტომ რომ ღმერთმა დაიფაროს, მაგრამ მომავალშიც ისეთ სოფლიოში და ისეთ სამყაროში ცხოვრობთ, რომელიც ზომებით, ავტორიტარული რეჟიმებით და ათასი მსგავსი უბედურებით არის სავსე. მომავალშიც შეიძლება ჩვენ აღმოჩნდეთ ესეთი გამოწვევის წინაშე და ისეთივე პრობლემა და ისეთივე შეცდომა აღარ უნდა დაუშვათ. და კიდევ ერთ დეტალზე გავამახვილებ თქვენ ყურადღებას, აი ფილმი ნახეთ და რამდენ ტრაგიკული ბედი აქვს ამ ადამიანებს, ალბათ უშუალოდ შეამჩნიეთ, ხო? ადამიანები ამბობენ, რომ აი კატას და ძაღსაც კი აქვთ მამული, აქვთ თავიანთი სამშობლო. და აი მე ვარ ადამიანი, ამბობს ქალბატონი ფუმფულა ბარათაშვილი, რომელსაც სამშობლო არ აქვს. რატომ არ აქვს? იმიტომ რომ მას თავი არ მიაჩნია არც ყაზახად, არც უზბეკად, არც აზერბაიჯანელად, არც თურქად. მიაჩნია თავი ქართველად და ის ქვეყანა, რომლის შვილად იგი თავს აცხადებს, ამბობს რომ არა, შენ არ ხარ ჩემიანი. შენ არ ხარ ქართველი და ტოვებს მას ფაქტობრივად ყველაფრის მიღმა. რაც ძალიან დიდი ტრაგედია, ხო? ნახეთ თქვენ ფილმში როგორი ტრაგიკული ბედი აქვს ადამიანს, რომელიც თავისი ბაბუის ნახონ იმას ინახავს, კამარს ინახავს. წესით შესრულებულს. მეცხური წესით შესრულებულს. იმასაც არაფერში არ უთვლიან აი ამ თავის იმას რა ქვია, ისტორიას, ოჯახის ისტორიას, მარტო კამარში ხო არ არის აქ? ასე რომ ჩვენ ადამიანებს უნდა მოვისმინოთ. ადამიანებს უნდა მოუსმინოთ ისინი რას ამბობენ საკუთარი თავის შესახებ. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. და თუ ადამიანებს თავიანთი ქცევით, თავიანთი გონებით, თავიანთი რწმენით თავი მიაჩნიათ ამ ქვეყნის ნაწილად, ზადარიან ამ ქვეყნით, ახაური წესებით, ახაური კანონებით იცხოვრონ, რა უფლება გვაქვს რომ ჩვენ მათ ჩვენ შეუჩიოთ სახელი? თურქი მესხი დავარქვათ და თხოვოთ რომ კუდამოძუებული გავიდეს და წავიდეს ამ ქვეყნიდან, ან აღარ დაბრუნდეს აი ამ ქვეყანაში. ასე რომ იმედი მაქვს რომ თქვენ მოусმენთ ადამიანებს თვითონ რას ეძახიან საკუთარ თავს. რად მიიჩნევენ ისინი საკუთარ თავს? როგორ წესრიგში ცხოვრებისთვის არიან სად? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ბატონ მიხოს, რომ ეს ფილმი გადაიღო. თვითონ კი ამბობს სულ რომ აი ასეთი ხარისხია და კამერა არ მივარგოდა და ასე შემდეგ. ეს სხვა თემა არის. თავარია რომ ის ადამიანები, რომლებიც დღეს ცოცხლები აღარ არიან, მიუხედავად თავიანთი მდგომარეობისა, ახლაც აქ და ახლაც ამბობენ თავიანთ სათქმელს. თან აი ასე უშუალოდ. აი ასე მარტივად. ასე კარგად ახსაქმელად.
ასე რომ როგორი კამერითაც არ უნდა გადაგეღოთ, დავარია რომ ქალბატონი ნაზირას, ქალბატონი ბუმბულას და სხვების და სხვების სახე, განწყობა და პრობლემები შეგვინარჩუნეთ და დღესაც ამას ნახულობთ. მოდით, მეგობრებო, კითხვები თუ გაქვთ, აი ეს მიკროფონი არის თავისუფალი თქვენთვის. არ არის კითხვები, მეგობრებო? კი ბატონო, კი ბატონო, მომწადით თამამად, მომწადით. შემდეგ უკან თქვენ. გამარჯობათ, მაკაროვინიშვილი, კავკასიოლოგი. ანუ კითხვას ახლა არ დავსვამ, იმიტომ რომ თვითონ აი ამ ფილმმა და ამ ორმა ლექციამ ფაქტიურად უკვე პასუხი გასცა ჩემს კითხვებს, ძალიან დიდი ხანია რაც მაწუხებს. აი, იმიტომ რომ ყოველთვის მაინტერესებდა თუ ვინ იყო ეს ხალხი, დიდი ხანია დავინტერესდი, იმიტომ რომ თვითონ ჩრდილო საქართველოს და ნორმალურად სამხრეთ საქართველოს ყოველთვის მაინტერესებდა ამ თავისი ბედის გამო, კონკრეტულად ეს მესხეთი, მესხური კუთხეები და ეთნოგრაფიული ჯგუფები, ლაზეთი და ასე შემდეგ. და ანუ ამ ფილმმა მე მგონი და ამ ორმა ლექციამ და პირველი რიგში თქვენმა ფილმმა გასცა კითხვა ჩემთვის, თუ ვინ იყო ეს ხალხი, იმიტომ რომ რასაკვირველი აქ მესხეთზე არის უამრავი ისტორიული წყარო, აქ ეს ანიშნავი პირდაპირ წყარო, თუ ვინ ცხოვრობდა ამ ხალხში, სანამ მოვიდა და ოსმალეთის იმპერია, ეს იყო ახალციხის საფაშოს აღწერა დემოგრაფიული, ხო, სადაც კონკრეტულად სამცხეში მოსახლეობას აქ ყოველას თავისი გვარი და მამის სახელით არის დაფიქსირებული და ეს არის უბრალოდ ქართული სახელები და გვარებიც და მამის სახელებიც. ანუ მოსახლეობა მე-16 და მე-17 საუკუნეში, როდესაც მოვიდა ოსმალეთის იმპერია, იყო ქართული და შემდეგ წყაროებიც რასაკვირველია აფიქსირებს სულ მესხებს, აფიქსირებს მესხების გამოსულმანებას, მაგრამ მე მაინც მქონდა იმის გამო, რომ ხვდებოდი ინტერნეტ სივრცეში ძალიან ბევრ პროთურქულ ადამიანებს და ხვდებოდი ასე თქვა ძალიან დიდ ამ თურქულ პროპაგანდას, თუ ვინ იყო ეს ხალხი, მოხდა ამ უძველესი მესხური ტომების ჩანაცვლება თურქული მოსახლეობით თუ არა, იმიტომ რომ მესხები პირველად ფიქსირდებიან მე-5 საუკუნეში ჩვენდელ თავრიცხვამდე, როგორც ვიცი, როგორც კოლხური ტომი, ერთ-ერთი ძველი ბერძნული წყარო აფიქსირებს და შემდეგ სულ ამის განმავლობაში სულ ფიქსირდებიან ესენი. და მაი ანუ ეს მინდოდა პოლს მაინტერესებდა, რომ ვინ იყო ეს ხალხი, ოდესღაც ამ მე-17, მე-18, მე-19 საუკუნეში მოახდინა თუ არა ამ თურქულმა, ასე თქვა, ნაკადმა ამ მესხური მოსახლეობის ჩანაცვლება და დღეს ჩვენ გვაქვს საქმე აი ამ თურქ კოლონიურ მოსახლეობას თან თუ გვაქვს მესხებთან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანმა, ანუ ჩვენ უმრავლესობა, მათ შორის იმათმა, ვინც აი ეს ეწინააღმდეგებიან, ეს არის დღეს ნამდვილად დაგვანახა, რომ ეს ხალხი ნამდვილად უდიდესი ნაწილი არის მესხები. ნუ რასაკვირველი იქ არიან ასევე რაღაც თურქული კოლონიური მოსახლეობა, რომელსაც თვითონ ესენ ეძახიან გელმეს, ანუ მოსულს ეძახიან თერეკემეს და ასე შემდეგ. და ამიტომ ძუ კიდევ ერთი შეკნება თხოვნა, ჯერ ბატონ მიხოს მინდა გადაუხოთ, ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ მე რა კავკასიურ სახლში მოვედი როგორც ჩვეულებრივი მსმენელი და რასაკვირველი კავკასიურ სახლზე მქონდა გაგებული თუ რა იყო, მაგრამ არ ვიცოდი თუ რითი იყო დაკავებული კავკასიურ სახლი და აი დღეს გავიგე პირველ რიგში რომ დაკავებული არა ზოგად საგანმანათლებლო მოღვაწეობით, არამედ ძალიან დიდი საქმით და ძალიან დიდი მადლობა ბატონ მიხოს. და გარდა ამისა კიდე ერთი თხოვნა მექნება, რომ აი გარდა მსმენელებისა კიდე აი ეს გავიტანოთ, ანუ მივიტანოთ თვითონ გასახლებულ დეპორტირებულ მესხებთან, ანუ პირველში საქართველოს მოსახლეობასთანაც მივიტანოთ აი ეს ფილმი და აი ის რაც ცოდნა, რაც კავკასიურ სახლს აქვს დაგროვილი. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. იცოცხლე, დიდი მადლობა. გთხოვთ. მინდათ ხო, კარგი. შევკრიბოთ მაშინ. გავახსენეთ, ოღონდ მე ახალგაზრდა რა ვარ და შეიძლება დავამატოთ. კი, მაგისტრი. მადლობა ამ ფილმისთვის. გუშინ არ ვიყავი და სამწუხაროდ აზრზე არ ვარ, რატომ მოხდა ეს დეპორტაცია და ძალიან ორი სიტყვით რომ მითხრათ, რატომ მოხდა ეს დეპორტაცია. მადლობა. ეს უკვე იმ დროს მოხდა, როცა უკვე აღარნა მოხდარი ყო წესით, იმიტომ რომ მაშინ გერმანია წელში იყო უკვე გატეხილი, მაგრამ აი გუში ლევანმაც ისაუბრა, რომ საზღვრის პირა, ესე იგი თურქეთის მაშინ ტრულბანაკაში იყო და საზღვრის პირა დასახლებული ადამიანები მთელი გამოირთო კავკასიაში და როგორც ჩვენთან ჩეჩნები და სხვა ყარაჩაელები, ბალყარელები არასაიმედო ხალხებად გამოაცხადეს და ერთ დღეს
54 წელს, ესე იგი მთლიანად აყარეს ძალიან სწრაფად ორგანიზებულად, ეს ეხერხებოდა, ეს პერია ძალიან იჭიერი კაცი იყო, ხო და ესეთი სატვირთო ვაგონებით ყველანი გადაასახლეს შუა აზიის სხვადასხვა ტრამალებში, სხვადასხვა ყაზახეთში, უზბეკეთში და ასე შემდეგ. იქ ჩასახლდა ეს ხალხი, უამრავი დაიღუპა გზაში, იმიტომ რომ აი თქვენ ექნება როდისმე ის ფილმიც მოვიტანოთ, ესეთი ბალყარელების გადასახლებაზე ლაპარაკი, მაგრამ ეს განზოგადებულია ძალიან, რა მდგომარეობაში არიან, მათ აღწერილია მატარებლით მგზავრობა ქალები, ჯერ ხა კავკასიელები არიან და ქალი და კაცი ერთად 1000 იმაზე არ სულ არ ის იყო უწევდნენ ანგარის, ეხლა ქალი იყო, ბავშვი იყო და რაღაც საშინელება ხდებოდა, იქავე იხოცებოდნენ, მე არავინ არ ასა პიდაპირე მატარებლიდან ყრიდნენ და ნუ დიდი ტრაგედია, საშინელი. საშინელი ეს ერთ-ერთი დიდი ტრაგედია, რაც ჩაიდინა კომუნისტურმა რეჟიმმა. ხო და აი იქ ჩასახლდნენ და გარკვეულ წლების მერე, როცა ხრუშჩოვი მოვიდა სათავეში და დაიგმო სტალინის კულტი, ეხლა ის ხალხები ჩატოლეს რეპრესირებულ ხალხებმა და უკან დააბრუნეს გარდა, აი გარდა ამ მესხებისა. გარდა ამ მესხებისა და რა თქმა უნდა წეღავთქი, რომ ეს იყო ძალიან შორს გამიზნული, შორს გათვლილი, ისა რომ იქ გაძლიერებული იყო უფრო ის სხვა სეგმენტი იქა და სულ ყოველთვის ყოფილიყო ესეთი განხეთქილების ვაშლი, ეს თემად ქცეული იყო განხეთქილების ვაშლად. ეხლა წეღან თქვი, რომ მათ იდენტობაზეა სულ გამუდმებით ლაპარაკი. ალბათ ბევრს ახსოვს ესეთი გვარი იყო ვინმე სარვაროვი, რომელმაც შექმნა რაღაც ვათანი, თქო ხსნას ნიშნავს და რომელიც იცახოდა, რომ ჩვენ თურქები ვართ და რაღაც. თავის დროზე გვარა დიდებული ძე არის, სუფთაც მინდა სისხლის ქართველი, რომელსაც თვითონ იბრძოდა ასევე, რომ ჩამოესახლებინა და მოსულიყო, მაგრამ უარეს ის მერე ის კაკებემ გადაიბირა მთლიანად და უკვე წავიდა სულ სხვა პროპაგანდა, სულ სხვა და ის თავის იმაში გაერთიანება. ეხლა გუში ვისაუბრო, რომ თურქს რო ეძახიან, ის ამ შემთხვევაში შეიძლება გულისხმობდეს მის რელიგიურ აღსარებლობას და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი რთული თემები წამოიჭრება. აი ასეთი კარბონბარა ტრიალებს ამ ხალხის თავზე, ამ არაჩვეულებრივი ჩვენი სიცხისა და ხორცის არ მიყვარს ეს ტყელტყელაპარაკი, მაგრამ ესი არის ნამდვილად, იმიტომ რომ მე არ ვიცი. ეხლა იქ ბევრი არ შევიდა, მე და ანა დავათვალიერეთ თელ არქივს ამ მესხებზე და იქნება რამე უფრო კიდე უფრო ღირებულები იყოს, იგივე აი ფადლი არევაძეს საუბარის მოხუცი კაცი, რომელიც კამარი რო უჭირავს, არა, ესე იგი ძალიან ძიმე თათრებს ეძახოდნენ ამას. ჩვენც რო ჩავედით მაშინ, მე თამრიკო და ის ვიყავით ერთხელ ნაზირა და აი თათრები რო ცხოვრობენ ოსადარიანო, რამდენიმე კარგი ოჯახი იყო დასახლებული და სულ ფანჯრები სულ მტრევდნენ, სულ იმას ეძახდნენ და ბოლოს იძულებული გახადეს წავიდნენ და აი ეს კაცით საბოლოოდ ისე აქ ჩამოსული ორ სართულ უზარმაზარესა, მე მეუბნება უნდა გაჩუქო სახლიცო და ისაო მიწაც. ნუ არამეთქი რა თქვა უნდა, მაგრამ მაინც იმდენი უკრეს, რომ ისიც წავიდა, გააჩნია როგორ ეხა ქეჩოში წავლებით არ წაუყვანიათ, მაგრამ რო არავინ აღარ დარჩეს, მოხუცი კაცი ადგა და წავიდა. წავიდა და იქ გარდაიცვალა ის სულ მონატრებული საბოლოოდ თურქეთში. ეს არის ჩვენი არაჩვეულებრივი, თუ ვინმე დააფიქსირებს, ადრე ჩვენ ჯგუფში იყო არაჩვეულებრივი ანზორ ოშორელი, სოფელ ოშოროდანარი, არევაძია გვარად, მაგრამ სედონიმი ოშორელი, არაჩვეულებრივი ესეთი ქართველი კარგი მაგარი ბიჭი რა, ჩვენ პროექტშიც იყო და გვეხმარებოდა ადრე ფილმებსაც გვიმონტაჟებდა ხოლმე და ასე შემდეგ. აი ესეთი ის არის და ძალიან კარგია თუ ოდნავ მაინც ის სურათი შექმნა. როგორც გითხარით, ჩვენ შეთუ გუშინ არ იყავით, ჩვენ დღეს მოგცეთ იმ ორ წიგნს მესხებზე, ჩოგუში ციგნები დავარიგეთ და უფრო ახლოს აგება. ამაშია საქმე, ცოდნა არის, ადამიანების შეშინება ადვილია, შეშინებული ადამიანი მერე ყველაფერზე მასაც კარგავს, ნეობასაც კარგავს, რაღაც მეტისმეტად კონფორმიზი ხდება და მისგან ყველაფრის ის შეიძლება და ამაშია საქმე, რომ დააშინეს ეს საზოგადოება, რომ აი მოვლენ ეს 400,000 კაცი და აი გადაქელავენ საქართველოს არაფერი და ერთიც მინდა ვთქვა რა, რომ
აი სან ამ ნაირა გელაშვილი ძალიან მათ ფართს იყო ჩართული ამ მოძრაობაში და თქვა წინასწარმეტყველურად თქვა რომ თუ ჩვენ ამბავს არ მივხედავთ ამ ხალხს არ დავაბრუნებთ ომამდე დიდი ხნითა და საკუთარი ტოლულები გაგვიჩნდებო აი ნუ ეგრია ესე არ რაღაცა ყოველთვის ცუდი ბოროტი ერთმანეთს აბალანსებს არ შეიძლება რომ არ მოგეგოს ის რაც დაიმსახურე და ამას ვიმკით დღეს რაც დავიმსახურეთ მოკლედ თქვენს კითხვაზე პასუხი ყველაზე მოკლედ ესეთი შეიძლება იყოს რომ გადაასახლეს იმიტომ რომ ისინი ცხოვრობდნენ თურქეთის საზღვართან იყვნენ არ წარმოადგენდნენ იმ ქვეყანაში არსებულ თავარ ასე ვთქვათ უმრავლესობაში მყოფ რელიგიურ ჯგუფს რელიგიას მასში დიდად ყურადღებას არ აქცევდნენ მაგრამ ეს თან თურქეთის რელიგიას ემთხვეოდა მათი რელიგია და არაკეთილ საიმედო ხალხად მიიჩნიეს საზღვარზე. ბევრი მუსლიმი, არამხოლოდ მესხები, არამედ უკვე ესე მოექცნენ ჩეჩნებს, სხვებს და 44 წელს ძალიან ბევრი ხალხის გადასახლება მოხდა კავკასიდან. როგორც ტრის ბანაკის შესაძლო დასაყრდენ, ესე მიიჩნევდნენ ამ ხალხს. მაგრამ როგორც ბატონმა მიხომა ახსენა, ბევრი დაბრუნდა უკან და ერთი ჩვენი მესხები ვერ დაბრუნდნენ და ვერ დაუბრუნდნენ თავიანთ ადგილს ისევე ჩვენი გამოისობით და ჩვენი მონდომებით. შეიძლება ცოტა იგივე მსგავსი პრობლემა იყო ინგუშეთშიც. ინგუშეთშიც მსგავსი პრობლემა იყო, ინგუშებიც გადაასახლეს და სადაც ინგუშები ცხოვრობდნენ, იქ დასახლდნენ ოსები. და დღემდე კავკასიაში ჩვენ რატომღაც გონია რომ არის მარტო ქართულ აფხაზური, ქართულ ოსური და არცახის, ანუ ყარაბახის პრობლემა და დაძაბულობა. არა და ჩრდილოეთ კავკასიაშიც რუსეთის ფედერაციის გამო ეხა არის ეს მიწყნარებული, იმიტომ რომ დიდი სახელმწიფო თავისი ინტერესების შესაბამისად აყუჩებს ამ პრობლემას, მაგრამ არსებობს აი ამ გადასახლების შედეგად გამოწვეული კონფლიქტი ოსებსა და ინგუშებს შორის. ინგუშეთის ტერიტორიის 1/13 ფაქტობრივად გადაცეს ალანიის რესპუბლიკას, ოსეთის რესპუბლიკას და დღემდე ეს განხეთქილების ვაშლი არის ინგუშებსა და ოსებს შორის, იმიტომ რომ ინგუშებმა მოახერხეს რეპატრიაცია. დაბრუნდნენ თავიანთ სახლებ, თავიანთ ქვეყანაში და ხედავენ რომ იქ ოსები ცხოვრობენ. ოსებმა არ დათმეს. ინგუშებიც იბრძვიან იმ ადგილისთვის, მაგრამ დღეს მიუჩებულია ეს ამბავი. სხვათაშორის როცა გადაასახლეს ინგუშები, ოსები ჩაასახლეს და ქართველებიც ჩაასახლეს. საკმაოდ რაოდენობით სხვათაშორის, მაგრამ როგორც კი დაბრუნდნენ ყველაზე ძალიან ცუდებიც კი არა ვარ, როგორც კი დაბრუნდნენ ინგუშები თავთავიანთ სახლებში ხელუხლებლად, რომ აი მეორე დღესვე შეეძლო დაეწყო ცხოვრება. ნემსი და ზაფიდან მოყოლებული თითო ხმო, თითო ცხედი, თითო ძროხა ყველაფერი დაუტოვეს ქართველებმა და დღეს ამ სიყვარულს სხვათაშორის ჩვენ ვიმკით, უდიდესი სიყვარულით არიან გამსჯვალული ინგუშები ქართველების მიმართ და სამართლიანადაც. ნუ ჩვენი არაჩეულებრივი პოეტის გაბრიელ ჯაბუშანურის ლექსებს თუ იცნოთ, 17-მდე ლექსი აქვს ინგუშებზე არაჩეულებრივი სატრფიალო პატრიოტული ლექსები, ძალიან კაი ლექსები და ამიტომაც ასეთი ურთიერთობა ქართველებსა და ინგუშებს. რადგან სიტყვა მოიტანა ბატონო მიხო თუ შემეშლება თქვენ შემისწორებთ, აფხაზეთში იცით რომ კავკასიური რაზმები იბრძოდნენ ჩვენს მხარესაც და ჩვენს მოწინააღმდეგე მხარესაც და იქ იყვნენ ჩეჩნები, აი ეს ცნობილი ტერორისტი შამილ ბასაევი იბრძოდა აფხაზეთში ჩვენ წინააღმდეგ. ძალიან ბევრი კავკასიელი ხალხი იყო იქ ჩართული და ერთადერთი ჯგუფი, ეთნიკური ჯგუფი, რომელმაც არ მიიღო ომში მონაწილეობა ჩვენს წინააღმდეგ იყვნენ ინგუშები. ასე რომ მოვიმკეთ ჩვენ აი იმ კონფლიქტის დროს ჩვენ მიერ გაკეთებული სიქველი. კითხები ხო არა გაქვთ მესხებთან დაკავშირებით? უკან დანონდოდა. ხო. აა, თუ იყო თქვა. იყო. და ხო. რეგიონებიდან კითხები არ არის. ماشي მე დავსვამ ერთ კითხვას, ხო შეიძლება. აი მე სულ პერსპექტივა მაღელვებს ბატონო მიხო. აი დრო გადის. ეს მესხები იფანტებიან. უკვე ისინი მართლა ზოგი თურქი ხდება, ზოგი აზერბაიჯანელი, ზოგი რუსი, ზოგი შეერთებული შტატების მოქალაქე, ზოგი ამერიკელია, ანუ უკვე.
ანუ ეს პრობლემა საბოლოოდ გაქრება თქვენი აზრით, თუ აი რა პერსპექტივა აქვს მესხთა საკითხს საქართველოში თქვენი როგორც აი ძველი აქტივისტის დაკვირვებით? ეს პერსპექტივა მიბმულია ჩვენი ქვეყნის პერსპექტივასთან. როგორ საით მივდივართ, საით მივეკანებით და იმის და მიხედვით იქნება ყველაფერი. თუ ნორმალური თავრობა მოვა, ნორმალური ხედვის ადამიანები მოვლენ, რომელსაც მართლა აი როგორც აღნიშნე ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე ამ ყველაფერს გაისიგძეგანებენ, გაიმაგალითებენ და რაღაცებს, მაშინ შეიძლება ეს მოგვარდეს შემდეგნაირად. უპირველესად დღესდღეობით ვინ საქართველოში ცხოვრობს, მათი უფლებები საბოლოოდ მოიყვანონ სრულ წესრიგში, იმიტომ რომ აქ ცხოვრობენ, მაგრამ კიდევ ავიწროებენ. მოქალაქეობის მიღება არ შეუძლიათ, გვარსახელისის დაბრუნება არ შეუძლიათ, ათასი პრობლემა. მაგის მერე ნორმალური ქვეყანა, რადგანაც იცის, რომ ხსნა არის და ბევრი სიკეთეა მასში, დაიწყებდა სპეციალურ სამსახურის შექმნას, გაუმარტივებდა შემოსვლის ათასნაირი შეღავათების შეიძლება დაეწესებინა და დაიწყებდა წოციალს იმ ქვეყნებში და შეხვედრას იმ ადამიანებთან, რომ დაგვიბრუნდით ჩვენი სიცხე და ხორცი ხარ და კიდევ დამატებით შეღავათებს მისცემ და რაც საბოლოო ანგარიში იქნებოდა ჩვენი ქვეყნის მომავალში გადარჩენის, იმიტომ რომ ძალიან დიდი საფრთხეების წინაშე ვდგავართ, ახლა გესმით ეს ამბავი, უპირველესად ეს დემოგრაფიული იქნება თუ სხვა მხრივ და აი ასე მოიქცეოდა პერსპექტივაში. ასე მინდა მე დავინახო, რომ გამოჩდებიან და მოულენ სხვათაობა მოვა ხელისუფლებაში, რომ ასე შეხედავს. თუ არადა, ну ай დანარჩენი ის ასე მიმართა, აღარ მახსოვს ხა და არ გამხსნებოდა, იმიტომ რომ შეიძლება არასწორად თქვა, როცა ილია ჭავჭავაძის გასვენება იყო და მომაზე აკაკი ავათი იყო იქ და აივანზე გადმოდგა და სიტყვა წარმოს თქვა, რომ თუ საქართველოს გადარჩენა უწერიაო, მაშინ შენი სახალი არ დაგავიწყდებოდა, თუ არა და მაშინ ყველაფერს არაფერს აზრი არ აქვს ახლა ძალიან ისეთი თქვი, იმიტომ რომ არ მახსოვს ზუსტად და შეიძლება დაახლოებით ესეთი შინაარსი იყო. თუ საქართველოს როგორც ქვეყანას ღირებულებები, თავისი ღირებულებებით, ახლა როცა ამ ღირებულებებზე ხანდახან ტვინი წაიღებს ლაპარაკობა, მაინც და მაინც რაღაცა ისეთი ქართულ სუფრაზმულის ხალხს რაღაც ქართველობა, არა ჩვეულებრივი ადამიანური ფასეულობები, როგორც არის ადამიანის რო არ შელახო არავის უფლება, ქალის უფლება, არა კაცკლა და რაც არის და როგორც არის, ეს თუ რაც ქონდა და ჩვენ ეს შინაგანად ამის მატარებლები ვართ ამ ღირებულების და ფასეულობის, თუ ეს გადარჩება, ხო კარგი და თუ არა და მაშინ არც არაფერს ფასი არ ახონია მაშინ, აბა არ მივდა ესე თქვა, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ აი ვინც რო გიყურებთ რა, მე არ ვიცი, აი ძალიან ბევრად მეიმედება, აი შენი ნათქვამი მეიმედება, ანისი მეიმედება, ბევრის თქვენგანის, იმიტომ რომ არა შეიძლება სუ სხვა რაღაცა, ეს გამონათებები იქნება, ძალიან ნიჭიერია ქართველი ხალხი, ძალიან ბევრ რამეში მიუხედავად ყველაფრისა და მე იმედიან თავად მაშინ გვეშველება რა. ხო, არა, ეგ ნამდვილად უნდა შევძლოთ ბატონო მიხო, რაც თქვენ თქვით, რომ აქ ვინც არიან, იმათ მაინც მოუაროთ და გვარი მივცეთ, რაც აქვთ ტრადიციულად და შეხვარ ჩერდები არა? აი ვიღაც სხვებიც არ გაჩერდებიან, გაგიჩდებიან თანამდებობა. ქალბატონო თამარ, თქვენ ხო არ გვეტყვით ფილმის გადაღების დროზე ქალბატონ ნაზირაზე ერთ-ორ სიტყვას და დავასრულოთ. ნაზირა ვაჩნაძეს, რომელიც ქალბატონმა ნაირამ გაგვაცნობე და მიხოს, როგორც ამ ფილმის ერთ-ერთი გმირი. და ის ხშირად მოდიოდა ჩვენთან, ჩვენ სტუმრობდით, ცხოვრობდა წყნეთის ქუჩაზე ახლოს ჩვენთან და ბევრ ამეს ყვებოდა, რაც დავშვათ ფილმში არ არის ასახული. თავის პირად ცხოვრებზე, იმ განცდებზე, ეს არის უბწყინვალესი მაგალითი, აი როგორ შეიძლება ადამიანი განადგურდეს, იმიტომ რომ მას მან იცის, რომ თვითონ ქართველი, მაგრამ არ აღიარებენ მის ქართველობას, იმიტომ რომ მას არ აქვს სამშობლო, მან ის არსად არ არის, ის უმტკიცებს და ეუბნება ყველას, რომ მე არც ეს ვარ, არც ეს, არც ეს ბეთკრული საქართველოს შვილი ვარ, ქართველი ვარ და ამას ლაპარაკობდა ნაზირა ყველანაირი მისი ხერხი ძალიან საინტერესო მოსაუბრე იყო. უბრალოდ ქართულიც ისწავლა, კარგად იცოდა ქართული. ოღონდ
ამ გადაღებების დროს იმ კამერებთან უჩემნოდა რუსულად ესაუბრა, თორე ისე ჩაულებრივად ყოველთვის საუბრობდა ქართულად. ძალიან კეთილშობილი ქალი იყო, ძალიან ნათელი გონება ჰქონდა მას. რო ვთქვა, ესეთი განათლება ის არ ჰქონდა დიდი, მაგრამ მე ფიქრობ, რომ ქაბატონერასთან მეგობრობამაც მისცა მას იმედი, აი მომავლის, რაღაცნაირად რო ხედავდა, რომ ეს ქალბატონი იბრძოდა მესხების თავისუფლებისთვის, მესხების დაბრუნებისთვის, მხარდაჭერა ჰქონდა, ისინი მეზობლად ცხოვრობდნენ. ჩვენს შორს არ ვიყავით მე და მე ხო, ამიტომ ძალიან საოცარი კარგი მოგონებები დარჩა ნაიზერაზა და საერთოდ მესხებთან დამოკიდებული სულიად პოზიტიურია და მე ბედნიერი ვარ, რომ ამ ფილმის გამო, რომელიც რაც არის ნახეთ ახლა, განსაკუთრებული არაფერი, მაგრამ დასმულია შეკითხვა, რაღაც პასუხებიც არის მესხების საუბარი. მე მომიწია ბატონ მიხოსთან ერთად ჩასვლა მესხებთან სხვადასხვა დასახლებებში, მე გავიცანი ისინ, მათ ვესაუბრებოდი, მივიღე ძალიან დიდი სითბო მათგან. და ეტყობა ჩვენი პოზიციის გამო, კავკასიური სახლის პოზიციის გამო, თვითონაც უხაროდა ჩვენთან შეხვედრა და განსაკუთრებულად სასიამოვნო იყო პატარა ბავშვების. სულ რა ყველა გეუბნო, კი მარა რატომ არ ლაპარაკობენ ქართულად, იმიტომ რომ სხვაგან იზდებოდნენ, სხვაგან ცხოვრობდნენ. აქ არ იყვნა მან გარემოში. და ვინც უკვე ჩამოსულებერანი, ვისი ბავშვებიც უკვე დაიბადნენ საქართველოში, საოცრება იყო, როგორი კარგი ქართული იცოდნენ, როგორ ხარობდნენ მათი მშობლები და განსაკუთრებულად უფროსი თაობა, ბებიები და ბაბოები. Ну, რა ვიცი, ბევრი რამე მოგცა იმ შეხვედრებამ და ნეკმაყოფილი ვარ კიდეც იმით, რომ შაშან ეს ფილმი რო ვაჩვენეთ შაშანდელ ჩვენ მსმენელებს, არაჩვეულებრივი გოგონა ჩვენი, რომელიც დაინტერესდა, სუიჯდა ამ ფილმის დროს, ტიროდა ის გოგო, გადავირე. ნინო. ხო, მერე გამოვიდა, თქვა, იცი და მე მესხებთან უნდა წავიდე და მე ჩავთვალე ეს რაღაც აი წუთიერი ეს ემოციების აყოლილი ადამიანის ის იყო ნინო საუბარი და დავაცადე. მეორე დღეს მოვიდა, ჩაცმულა გაზმული, მესხებთან მივდივარო. და რა შეკითხვას უნდა გაცნობა ამ ადამიანებს და მოუნდა ძალიან ადამიანურად ეჩვენებინა მესხებისთვის, რომ ის მათი გულში მატყივარია და ამ თემაზე იმუშავა, ძალიან საინტერესო საუბრები აქტუალურზე შედგა და ასე რომ მე ვფიქრობ კარგი შედეგები იყო. მაშინ ის მინდოდა დიდი მადლობა, დიდი მადლობა. დაკავშირებით ორი პატარა რაღაცა გავიხსენო. ნაზირას ორი ქალიშვილი ჰყავდა და ერთ-ერთი ვენერა მითხრა, რომ მაღაზიაში შევედიოდა, ძალიან სათნო იყო ის ქალის, ეს ვენერას ის და ამ გამყიდველს ქალი, ჩეულებრივი ქალი მაღაზიაში, მარკეტში სადაური ხარ თუ რაღაცაო და მე მესხი ვარო, ჩამოსახლებული მესხი და ელდა ესა უკან გადავარდა, ვაიმე უკვე ჩამოხედი თო გული გადაუხარ. მთელი ურდო უკვე ჩამოხედი. ესე უკან ჩამოხედი და მერე რო დაახლოვდნენ და რაღაცა და ვაიმე რა კარგი ხალხი ყოფილხარ თუ ნეტავ სხვები ჩამოიყვანეთ თუ ეგეთები ხარ თუ არ ვიცოდიო რაღაცა. აი ესეთი ბოდიში ასეთი ვისათვის და ესე ყავდათ საზოგადო მოღვაწეობა თითულებოდნენ იმ დროის ის ადამიანები, დაბოლილი ხალხი, რომ აი ესე არ ვიცი რისის გამო შეიძლება. ეხლა დიდი ცოდ მარტო ცოდნა და რაღაცის წიგნიერება ყოველთვის არნიშნავს აი იმ ღირებულებებს და დგომას და იმ ხედვის გამომუშავებას რა და აი ესეთი ისეთი ხდებოდა. და მეორე კიდევ სხვათა შორის აი მე ძალიან პატივს ცებ შინაგანად ესეთი ას ფილოსოფოსი არის ნოდარ ნათაძე. ხო და წარმოვიდო სხვათა შორის ისიც ესეთი ძალიან კრიტიკულად იყო, უდგებოდა ამ საკითხს მათ ჩამოსახლებას, თუმცა რაღაცა ყოველთვის ცდილობდა რაღაც სხვანაირად იდეა შემოეტანა, რომ აი იქნება ასე ჯობდეს, მაგრამ წინამძღოლში წინააღმდეგი იყო. ხო და ის არ მოვიწვიეთ მაშინ, ან როცა პირველად ვაჩვენეთ აი ეს როცეს გაკეთდა ესა და ხა რა სამწუხაროდ ეთყობა დაზიანდა კიდეც და ესე რა ქვია, ისეთი ხარისხოდ გავიდა, რომ ხმა კარგად არის, მაგრამ ეს ბავშვები რო დგებიან და გვარესავებენ ლაზიშვილი, ბექაძე, ვაჩნაძე, ესე და ესე წამოხდობა და მე
ის საყარლათი ძახის იმ ლექსის ბიჭი და მე ეს ხუციშვილის ბავშვები ლექსებს კითხობდა. გამოვიდა აქედან ეზოში, გამოვიდა და ნარატაძეს თავი ჩახედროლი და ეს ღვარღვარით მოძდის ცრემლები და კარგიო, კარგიო. კაია, კაი, კაი, კაი. ძალიან კარგი, მაგრამ ერთი ორი ბოდიშიც მოეხადა. თუ ადრე იმას ეწოდა. რა, მათ მართალია, რომ ლევან მართალი ღარი, იმიტომ რომ ასეთ ადამიანებს ესეთი ქმნიდნენ ამინს საიმისოდ რაღაცას. მეც ტელევიზიები, აი ვიდაავალათ, რომ თვითონ დაივალეს რაღაც, ისეთი კურიოზი შეხვდა ერთხელ პირდაპირ ესეთი მოვიდა თიკო ფეიქრიშვილი, აღარ ვიცი რომელ ახზე მუშაობს. ამ თემასთან დაკავშირებით და ჩემგან აიღო ინტერვიუ. მე მომჯდარმა ერთი 10 წუთი ვიქაქანე და ჩამოთვალეს სამი მიზეზი, რომ რის გამოც მესხები აუცილებლად დაბრუნდნენ საქართველოში. მე დამთავრდა და რაღაც კადრებს ხოიმეხება, ხოლმე გადასაფარებლად რაღაც ჭირდება და ამ საუბარს გევა და პირადად მე მეთქი, ახლა ამ სიტუაციაში არ არის საზოგადოება მეთქი მზად მეთქი რა, თეკოს ვეუბნებით ხალხე საუბარში, რომ დაბრუნე მეთქი, იმიტომ რომ შეიძლება ძალიან დიდი კონფლიქტი მოხდეს, ამდენი კონფლიქტი არ გვინდა მეთქი. გადის საღამოს სიუჟეტი და კავკასიური სახის თანამშრომელი მიხოი ბაროშვილი აცხადებს, რომ მესხების ჩა დაბრუნება ჯერ სასურველი არ არის, იმიტომ რომ აი ესეთი რაღაცა ხდება. ესეთი ვერაგები არიან ჟურნალისტები, მაგი არ გკითხოთ. მეგობრებო, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ შევძელით ძალიან კარგი საქმის გაკეთება ერთად, რომ კიდევ ათეულობით ადამიანმა მესხების შესახებ გაიგო. თქვენ გაიგეთ, გორში გაიგეს, თელავში, ქუთაისში, ზუგდიდში და აღმოვაჩინეთ, რომ ძალიან ცუდად მოვეკეცით ადამიანთა ერთ ჯგუფს, რომელსაც უჭირდა მრავალჯერ იყო დევნილი და ნახეთ რა არის ყველაზე დიდი ტკივილი ადამიანისთვის. როდესაც მოქალაქეს უწევს იმის დამტკიცება, რომ არის იმ ქვეყნის ნაწილი, რომელიც ძალიან უყვარს და სადაც უნდა ცხოვრება. ესა უდიდესი ტკივილი და უდიდესი ტრაგედია. ასე რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ სადმე კიდე ოდესმე თუ გაიგონებთ ტერმინს თურქი მესხი, ზაქარია მხარგძელივით გაუსწორდებით აი ამ სიტყვის მთქმელს და ეტყვით, რომ არა, თურქი მესხი არ არის სწორი ტერმინი. ტერმინი არის მესხი, ისინი არიან ჩვენი თანამემამულეები და ჩვენ არ მივეცით მათ შესაძლებლობა, რომ თავიანთ სამოსახლოზე დაბრუნებით. ფეისბუქზე ვიცხართ, გაუგზავნეთ და მეგობრებო ან ზოროშორელს ჩემ არ ვიცი, ჯერ ჩვენ დამეგობრდეთ, მე მგავის რაღაცა ვარ და მე და არაჩეულებრივი მესხი ბიჭთან, რომელიც არაჩეულებრივად არის საურთიერთოდ, კარგი მეგობარია და კარგი ქართველი არის. და კიდევ ერთხელ ბოლოში მინდა დიდი მადლობა უთხრა მაიას და ბევრი მაია მაიები გაჩდებიან, ვინც აი აი ლევანის პასუხად ვიტყვი, რომ ბევრი ასეთი მაია რო იქნება და დაინტერესებს ეს საკითხი. უბრალოდ საუბარში, აი სხვა სადღაც საუბრობთ, იქ იტყვიან ვიღაცას მესამე შემოემატება, აა კურს მოკრავს, არა, აი ასია, მე არ ვიცოდი, მე სხვანაირად მეგონა. ესეც დიდი საქმე. დიდი საქმეა ეს. შევხვდებით მეგობრებო ხვალ ხუთსაც ძალიან საინტერესო დისკუსიით. ჯერ ფილმს ნახავთ და მერე მოვისმენთ ადამიანს, რომელიც უშუალოდ იყო აფხაზეთში და აქვს ბევრი ცნობა ჩვენთვის და საინტერესო დისკუსია გაიშლება და ნახავთ, როგორ ცხოვრობდნენ დევნილები 10-15 წლის წინ საქართველოში და ვიმსჯელებთ იმაზე, გაუმჯობესდა თუ არა მათ 15 წელიწადში ჩვენი დევნილების ყოფა.